მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ვაკეთებ განცხადებას. ეს განცხადება შეეხება პერსონალურ გაშლებს და საჯარო გაშლებს, რომელიც მიმდინარეობს აი ამ არხზე. საჯარო გაშლები, რომელიც ყოველდღიურად იმართება თქვენთვის და ითვირთება ტაროს არხზე, ისმის თქვენგან კმაყოფილება, რომ რეზონირდება, რომ კმაყოფილები ხართ. ეხლა ნახეთ რა ხდება. საჯარო გაშლები რითი განსხვავდება პერსონალური გაშლისგან, ყოველ შემთხვევაში ჩემთან. და საერთოდ ესეა, საჯარო გაშლა რითი განსხვავდება პერსონალურისგან. საჯარო გაშლა ეს არის საჯარო ინფორმაცია ყველასთვის. ის ან რეზონირდება, ან არა, ხო? იმიტომ რომ საჯაროა და გარანტიას ვერ გაძლევთ ტაროლოგი. რომ ეს აუცილებლად თქვენზე რეზონირდება. თუმცა ესეც ვიცით, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. კი ბატონო. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას? პერსონალურად ტაროს კარტის გაშლაში მონაწილეობას უნდა ღებულობდეს ორივე მხარე. ტაროლოგი, შემკითხველი. უბრალოდ სამი მხარე: ტარო, ტაროლოგი და შემკითხველი. შემკითხველი აქ უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს. შემკითხველის ჩართულობის გარეშე ვერაფერი ვერ გამოვა. ინფორმაცია უბრალოდ არ იქნება, ან არაზუსტი იქნება. თუ შემკითხველი ჩაიკეტება, თუ შემკითხველი იქნება გამომცდელის, როგორც აი ჩასაფრებული, აბა როგორ იქნება, აბა თუ გაიგებს ახლა ეს ტაროლოგი, მე რას ვფიქრობ? აბა როგორი წარსული მქონდა, აბა თუ გაიგებს? გესმით, აი ესეთი მიდგომა ტაროს მიმართ არ შეიძლება. ჯერერთი მე არ ვარ არც ბოშა და აქ არ ვთამაშობ და ტყუილ მართალს არ ვამბობ, რაც ჩანს ტაროში იმას ვამბობ. მაგრამ აქ უნდა მოხდეს აუცილებლად შემკითხველის ჩართულობა. შემკითხველის როლი არის უზარმაზარი. თუ შემკითხველი არის ჩასაფრებული იმაში, რომ აბა როგორ დაინახავს ტაროლოგი და რამდენად კარგი ტაროლოგია, თუ ამოიცნობს ჩემს მომავალს, ჩემს ეხლანდელ ფიქრებს, რას ფიქრობს ის და ასე შემდეგ, მე ეს ხომ უნდა ვიცოდე ეს ყველაფერი, თქვენ რას ფიქრობთ? ხომ უნდა ვიცოდე? თქვენ რომ გაინტერესებთ ის კონკრეტული პიროვნება რას ფიქრობს, ეს ხომ უნდა მითხრათ მე, რომ თქვენ გაინტერესებთ კონკრეტული პიროვნება რას ფიქრობს, ხო? შევეკითხები მერე მე ტაროს. ტაროსგან მაინტერესებს ინფორმაცია, თუ რას ფიქრობს ესა და ეს პიროვნება. და მე ვიღებ უკვე არკანს. როცა მეუბნება შემკითხველი, მაინტერესებს ჩემი პირადი საკითხები, ჩემი მომავალი. გესმით? ესე არ ხდება. არ ხდება. დიახ, არ ხდება ესე ტაროსთან მუშაობა. აი მე თქვენ გაჩვენებთ ახლა, როგორ ხდება ტაროსთან მუშაობა, კი ბატონო. გადავდივარ მეორე გვერდზე. აი აქ არის წარმოდგენილი, ნახეთ, სქემები. თქვენ ალბათ გინახავთ ჩემს გვერდზე ვიდეოები, სადაც სქემის მიხედვით შლი. Ну, უმეტესწილად მე სქემებით მუშაობ. ძალიან მოსახერხებელია და უფრო ზუსტი ინფორმაცია მოდის. ნახეთ? აი ასე ხდება მუშაობა ტაროსთან. და არა ისე, რომ თქვენ ელოდებით რაღაც თუ როგორ გავარტყავ სიმართლეს თუ არ გავარტყავ სიმართლეს და ამის მიხედვით აკეთებთ მე თქვენს დასკვნებს. მაგალითად, გუშინ ერთი ქალბატონი შეხვდა ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდი. ეხლა რატო ვიცით? თან ეხლა მივხვდი, რომ ეს ქალბატონი იყო აშკარად ჩასაფრებული იმაზე, რომ ესე იგი მითხრა, მაინტერესებს ჩემი მომავალი. მომავალი. მაგრამ იმას არ დაუსვავს არც შეკითხები, არც არაფერი. უბრალოდ უნდა და მომავლის გაგება, ხო? Ну, а мовиღე რამდენიმე კარტი. Ну, დაბნეული ვარ, რა თქმა უნდა, მე არ ვარ ვანგა და მე მთლიანად კარტზე ვარ დაყრდნობილი, მაგრამ კარტიც რას მიპასუხებს, როცა შეკითხვა კონკრეტული არ არის, ხო? ამ ქალბატონს აინტერესებს მარტო მომავალი, ზოგადად და მორჩა. მაგრამ მომავალი ეს არის ძალიან ზოგადი. მომავალი მოიცავს ბევრ წლებს. მომავალი თუ დამისახელებთ, მაშინ კონკრეტულ პერიოდს, ეს უ სხვა საკითხია. აი მაგათად ერთი კვირა. ერთი თვე. სამი თვე, მაგრამ აი ესე მომავალი ესე არ ხდება. ეხლა ნახეთ, გადახედეთ თქვენ ამ აი ამ სქემებს შემოკარგებო. მე ეხლა ამას რატო გეუბნებით, იცით? რომ უხერხულ მდგომარეობაში არ ჩამაგდოთ მეც და შემკითხველიც.
შემკითხველი მეუბნება, ვაიმე, სულ სხვანაირად საუბრობთ საჯარო გაშლების დროს. Რა თქმა უნდა, საჯარო გაშლების დროს მე ვაკონკრეტებ შეკითხვებს. ტაროს ვაგებინებ მე რა მინდა, რაზე მინდა მე მივიღო ინფორმაცია. აი ესე უნდა იყოთ თქვენც. შემკითხველმა უნდა დაასვას შეკითხვა ტაროს მიმართ და ესე მიიღოს ინფორმაცია. მე ვიბნევი მაგ დროს, თან ორმაგად ვიბნევი, რატომ იცით? მე როგორც ტაროლოგს ინტუიცია მაქვს უკვე განვითარებული, თანდათანობით განმივითარდა, მე ვგრძნობ უკვე ადამიანების ფიქრებს. მე თუ ვიგრძენი ადამიანისგან ჩასაფრებულობა, რომელიც არის ჩასაფრებული, აი რას ვიტყვი, როგორ ვიტყვი, აბა თუ ვიტყვი ზუსტად იმა თუ ამ საკითხზე, გესმით, მე ვიძაბები ამ დროს. ვიძაბები, იმიტომ რომ შეიძლება მივიღო უკმაყოფილება და მე არ მინდა რომ კლიენტი იყოს უკმაყოფილო, გესმით, არ მინდა. მე მინდა რომ კლიენტი იყოს კმაყოფილი და მეც მივიღო კმაყოფილი. აი ნახეთ, აი ესეთი სქემებია. უამრავი სქემები ინტერნეტში არის, ესეთი სქემები უამრავი. გადახედეთ. თუნდაც ქართულად ჩაწერეთ თუ რუსული არ გესმით, თუ რუსული არ გესმით და ინგლისური გესმით, კიდევ უფრო მეტი სქემებია ინგლისურად. გადახედეთ, ამოიწერეთ ეს შეკითხვები, გამომიგზავნეთ თუ თქვენ ვერ ადგენთ აი ამ შეკითხვებს და ვერ იგონებთ. ამ შეკითხვების მიხედვით მოხდება ტაროს გაშლა, აი ასეთი სქემების მიხედვით. გესმით? აი ნახეთ, აი აქ მაგალითად. აი ცენტრში. ნახეთ, ცენტრში. არა, ცენტრში უფრო სწორად ესი მომეჩვენა. აი პირველი, ესე იგი, ნახეთ, აქ წერია მისი გეგმები სასიყვარულო ურთიერთობაში, ხო ხედავთ, ნახეთ? მისი გეგმები სასიყვარულო ურთიერთობაში და შეკითხვებია. შეკითხვებია, აი ამ შეკითხვების მიხედვით უკვე იშლება მერე ტარო. აი მაგათად ეს ურთიერთობის პოტენციალი. აი, ნახეთ, შვიდი შეკითხვაა დასმული. პირველი შეკითხვა რა ხდება ეხლა? მეორე შეკითხვა კარგად არ ჩანს. ხო, მეორე შეკითხვა, რას გამოვიტან კარგს აი ამ ურთიერთობიდანო? რა ხდება კარგიო, საჩემოთო? მესამე შეკითხვა, რა ხდება ცუდიო? რაც შეიძლება მივიღო ამ ურთიერთობიდანო? Ну, ძალიან კარგი გონივრული შეკითხვებია. გადახედეთ ამ შეკითხვებს, რომელიც გაწყობთ. გამომიგზავნეთ ეს შეკითხვები, რომ იყოთ ჩამოყალიბებული თქვენს თავში, რომ გინდათ აი ამაზე და ამაზე ინფორმაციის მიღება. მეც არ ჩავარდები უხერხულ მდგომარეობაში. თქვენც არ იქნებით და რიტუან ვერ გამომაპარებთ ჩემო კარგებო, ძალიან, ну, გამოპარებაზე ცოტა უხეშად ვამბობ. გამოპარებაზე არ არის აქ ლაპარაკი, იცით, იგრძნობა. იგრძნობა თქვენი მხრიდან ეს ჩასაფრებულობა, იცით, უხერხულია. უხერხულია, როცა ტაროლოგს აი ესე ჩაუსაფრთებით და ტაროს, იცით, ეს არის უბრალოდ გამოცდა ადამიანის, რომ აბა რას ვიტყვი, როგორ ვიტყვი. ხო. ხო, მოგლეთ, აი, იმიტომ გაჩვენებთ ამას, რომ თქვენ დაინახოთ, როგორ ხდება ტაროსთან მუშაობა. კი ბატონო, აი ესე, აი ეს საიტია ნახეთ. ჩვეულებრივად დაგუგლეთ და ნახეთ. ჩვეულებრივად ხდება ეს ყველაფერი. კარგით, გადავიდეთ ახლა ჩვენს ძირითად არხზე, ეს არის ჩვენი არხი, რომელზედაც ხვდებით ხოლმე ჩვენ ერთმანეთს. აი ეს ჩვენი ტაროს არხი. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ. აი უკვე 1000 რამდენი ადამიანია? 9000 10 ადამიანია უკვე გამომწერი. დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის, შემოკარგებო. 9000 და 10 ადამიანმა გამოიწერა ჩემი ტაროს არხი. ისვისაც ძალიან დიდი მადლობა, რომ მისმენთ, მიყურებთ და რომ ირჩევთ ჩემს მომსახურებას, ასე ვთქვათ, რომ მე მირჩევთ, რომ მირეკავთ და პერსონალურად გინდათ ჩემთან რომ გაიგოთ ინფორმაცია. აი ჩვენი დადებული ვიდეოები, რომელსაც თქვენ ნახულობთ, აი ეს არის ყველაფერი, აი აქ. ნახეთ, რამხელა ნამუშევარია, ხო ხედავთ? ეს არის ყველაფერი უანგაროდ, აი როიტყვიან უსასყიდლოდ მუშაობთ თქვენთვის.
დღეში ორჯერ ვწერ, ზოგჯერ ვიდეოს სამჯერ, ოთხჯერ თქვენთვის, რომ მიიღოთ ინფორმაცია, ვისაც არ აქვს საშუალება, რომ პერსონალურად გაშალოთ ტარო ჩემთან, პერსონალურად მიიღოთ ეს მომსახურება. ხო, მოკლედ, აი ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის, ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ჩემო მსმენელებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო. ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის და ამეხსნა, თუ როგორ ხდება ტაროსთან მუშაობა. Და არ არის საჭირო ეს პრეტენზიები. დღეს მაგალითად ქალბატონი მესაუბრა დილით, რომელსაც რაღაცნაირად არის სიამოვნა ის, რომ აი მე მაგა თქვენო საუბრობთო სამყაროზე, სამყაროს დახმარებაზე, სამყაროს რჩევებზეო. მე მინდაო, რომ წარსული გავიგო და თქვენ შეგიძლიათ რომ წარსული მითხრათო? წარსულსაც გეტყვით, მომავალსაც გეტყვით, აწყოსაც გეტყვით, მხოლოდ თქვენი ჩართულობით, მხოლოდ თქვენი შეკითხვების საფუძველზე. მე რა ვიცი ისე სხვანაირად, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, თქვენი წარსული, ვერ ტარო ვერ გაიგებს. ტარო გაიგებს ძალიან ისე ზედაპირულად და შეიძლება არც რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, თუ თქვენ არ ჩაერთვებით, თუ თქვენ არ იტყვით, რა გაინტერესებთ წარსულიდან. აი ეს კონკრეტიკა, მორჩა, რა გაინტერესებთ წარსულიდან. აი ამის მერე უკვე წამოვა ტაროდან ინფორმაცია. მიხვდით ახლა როგორ მუშაობს ტარო? კონკრეტიკა, რაღაც ფორმულირება შეკითხვის უნდა ჩამოაყალიბოთ, უნდა დასვათეს შეკითხვა და მიიღებთ რაც უფრო დაკონკრეტებული და უფრო აი ისეთი ჩამოყალიბებული შეკითხვა იქნება, ისეთივე პასუხს მიიღებთ. აი ესე მუშაობს ტარო. მოკლედ, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, ეს უნდა მეთქვა, რომ ბოლოსდაბოლოს შეწყდეს ეს პრეტენზიები. თუ მე ასე რატო ვმუშაობ და სხვა რატო მუშაობს და ხანდახან რატო ვიბნევი, აი ამიტომ ვიბნევი, როცა ვგრძნობ, რომ შემკითხველი იკეტება შეგნებულად, შეგნებულად და ცდის ტაროს და ტაროლოგს. ეს არ არის ურთიერთთანამშრომლობა. კარგით, ნუ გამგები გაიგებს ამას, ვისაც როგორ უნდა ისე გაიგებს ჩემს ნათქვამს. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, მე ასე ვმუშაობ. უბრალოდ შეცვლა არ შემიძლია, იმიტომ რომ ასია ყველა სქემის მიხედვით ხდება ტაროს გაშლა და ეს არის ლოგიკური და ეს არის წესი, რომ შემკითხველმა უნდა შემკითხველზე მოდის დიდი წილი გესმით, აი ეს ურთიერთთანამშრომლობა, დიდი როლი შემკითხველმა უნდა დასვას ეს შეკითხვები და შემკითხველი ამუშავებს შემდეგ აი ამ პროცესს პერსონალური, რატო ქვია პერსონალურად, იმ კონკრეტული პიროვნებისთვის ხდება ეს გაშლა. კონკრეტულისთვის. მე კი არ უნდა მოვიგონო რაღაცები იმ პიროვნებისთვის, არამედ თვითონ პიროვნება უნდა დაასახელოს ეს შეკითხვები. მას უნდა ქონდეს წინასწარ ჩამოწერილი, შემზადებული უნდა იყოს, მომზადებული უნდა იყოს პერსონალურად ტაროს გაშლისთვის. მე შეიძლება ხმაც არ ამოვიღო, იცით? შეიძლება თქვენ დაუსვათ შეკითხვა და აი ესე თქვენს თვალწინ ამოვიღებს შეკითხვებს, ისა არკანებს. შემდეგ ბოლოს შევადგენთ პროგრამას და ამასაც გადმოგცემთ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა ხდება ვიდეოს არის საშუალებით, ონლაინში, WhatsApp-ის, Viber-ის, Skype-ის, Messenger-ის აპლიკაციებით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, ვისაც გაწყობთ აი ასეთი მეთოდით მუშაობა ტაროსთან, ურთიერთთანამშრომლობა ტაროლოგთან. გავშალოთ თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მომავალ შეხვედრამდე.